აქ მასტერკლასები მაქვს ახლა როგორ უნდა დავჭრათ წიწმატი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დავბრუნდით ესე პირდაპირ ეთერში. შევ ზარეული ვახო კანდელაკი არის ჩვენთან ერთად და ვამზადეთ უკრაინულ კერძს, რომელიც არის ჟაუნისწვნიანი, ხო და ესე დავარქვათ. მაგრამ ბორშია ხო ფაქტობრივად ჟაუნისწვნიანი, ანუ ბორში. ესე იგი, მე ახლა უნდა დავიწყო მოთუშვა სტაფილოსი, მეტი ხო არ უნდა, მე არ მოყარს ზეთი. ცოტა მაინც დაამატე, იმიტომ რომ სტაფილოსის თვისება აქვს, რომ ცხიმი ადვილად იღებს ცხიმს და რო არ გაგვიშავდეს სტაფილო და პარალელურად მე დაგეხმარები, რომ მოგითავსო თეფშზე, ეს თეფში მათხოვე, რომ ეს დაჭრილი ნუკას ოსტატურად მიერ დაჭრილი ხახვის თავები რამე არასწორად გავაკეთე, ბატონო ვახტანგ. როგორ გეკადრება პირიქით? არა, ვახო, მან დაგიტოვა ნეკა და საჩვენებელი. შევწირე ბორშს. ჭხიდისგან გამორჩეული. ანუ ეხლა ჩვენ პრინციპი, რას მომზადების პრინციპი არის, ტაფისა და ქვაბის პრინციპი. ანუ ყველანაირი ბორში მზადდება ზუსტად ასეთი პრინციპით, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში დიასახლისები პირდაპირ ყრიან ახარშავენ ხოლმე ხავსაც და სტაფილოს წვნიანში უკვე ბულიონში და ეს არ არის სწორე. მე სწორე. გეტყვი რატომ შვებიან ამას დიასახლისები. დავიმართლებ თავს, იმიტომ რომ ნაკლები დრო არის, არა. კი, დიასახლი ზოგადად ვფიქრობ, რომ სახლში იმდენი საქმე აქვს, რომ რთულია ყველაფერს ერთიანად მოუყარო, თავი იქ ბავშვი იქ და ალაგო იქ გარეწყობილ რაღაც უნდა გააკეთო. ვინ არის დედა? როცა გიწევს მარტივი გამოსავალს ეძებ მართალი ხარ, გეთანხმები და ცდილობენ რომ ყველაფერი უცებ გააკეთონ. კი ბატონო, დიასახლისებისთვის გეთანხმები, დიასახლისებისთვის საკვების მომზადება უნდა იყოს ერთგვარი პროცესი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დამყარებული ენერგეტიკაზე და აუცილებლად უნდა იყოს პოზიტივს. აი, როდესაც დიასახლისი ამზადებს კერძს და ის არდებს გულს, ის კერძი არ გამოდის ისეთი გემოსი და ხშირ შემთხვევაში დამსწრეს საზოგადოებას არ მოწონს ხოლმე ეს კერძი და აქედან გამომდინარე, რომ ერთადერთი რომ ყოველთვის მოვამზადოთ კერძი გულით და რაც ყველაზე მთავარია, დავიცვათ ის თერმული ყველა პროცესი, რაც აუცილებელია კერძის მომზადების. ანუ ვახომ თქვა და ეს ასე არის, აუცილებლად არ არის, მაგრამ მე გირჩევთ, რომ ასე მოვამზადოთ, იმიტომ რომ გაიმარტივებთ უკვე შემდგომში მე რა სხვადასხვა პროცესი. ეხლა უნდა დავამატოთ აუცილებლად მწვანე ხახვი და ნიორი, ახალი ნიორი. და დავიწყოთ. შემდეგი პროცესი რა არის, რომ უთხრათ მაყურებელს. ვახო, დაგვიანოსე შემდეგი პროცესი და ჩვენ აქეთ გავაკეთებთ. შემდეგი პროცესი არის უკვე რომ ბულიონი, როდესაც მზად გვექნება ხორცთან ერთად, არ გადავწუროთ და არ განვათავისუფლოთ ხორცი ბულიონისგან, მოვათავსოთ ეგრევე ახალი კარტოფილი. და დაიწყოს უკვე პროცესი, ხარშვის პროცესი კარტოფილმაც. უკვე ბოლოსკენ დავუმატებთ ჩვენს მიერ წინასწარ მომზადებულ ხავს, ნიორს და სტაფილოს დავამატებთ უკვე ქვაბში და დავიწყებთ მომზადებას. ხო, და დავიწყებთ მომზადებას უკვე მწვანილების, ეს არის ისპანახი, არის მჟაუნა, ოხრახუში, ცოტა კამა და ცოტა ქინცი. დაგიბრუნდებით ძალიან მალე, დიდი მადლობა. მანამდე კიდინოცა ყავს? კი.